Magazamul este cea mai megobrebă, arusarhis tumrebă, arusarhis gamamțerebă. Cel mai popebit arusarhse, medetkven, medetkven vizgaișliba, es adara. Lenormanis oraculi, ase temazem, rucur hedavs, ai movleneps, rats, gelodebat, suragat samdeni medheși, otri hutit re, ai ese gaugedut hutidan at tremde, ai ese, huti ati tre. Rad scăldătăt, rugur credăv, scut at dres, cântan imarte bășim. Rad situația și aghmuște bit, rad mogitante situația. Ram dinet câtul gând obili knebian, adamiane bi, ai am situația și vinci knebian și lba adamiani, oși lba adamian tajgupi os, nahotaba, rugur credăv, scut at dresi im musalnul situație bș, romelșit aghmuște bit tkven. Arogit hulops, tkven senars, imdinarobs, aro sajaro gashla. Ragatkmelda, garantias ver vizlevi, amnentats es aris sajaro gashla, da vergeunebit zustat ekhla asuldeba tu ara tkventan mimartebashi. Nu, shegizliat tkven momis minut tavidan bolomde, da rats rezonirdeba, romil informatsias rezonirdeba tkventan mimartebashi, ai imis mikhedvit da asknat rom es ეს თუ ის ინფორმაცია არის თქვენი. Მაგრამ მაინც ხო ხდებით ეს არის საჯარო გაშლა. Და სიზუსტეზე თავს ვერ დავდებ მაინც და მაინც რომ ეს ზუსტად ახლა თქვენთან მიმართებაში ახდება. Ესე იგი ნახეთ ორაკული კითხულობს თქვენს ბედის ხაზს სცენარს რომელიც არის უკვე დაწერილი. Ვნახოთ აბა ნახოთ ერთი საინტერესო მეც მაინტერესებს სცენარი რომელიც თქვენთვის არის დაწერილი. Ხალხის ლაპარაკი, სოციუმი, შეიძლება ეს იყოს სოციუმი. Informațiile გაცვლა, გამოცვლა, შეიძლება ესენი იყვნენ მოშორნე ადამიანები, რომლებიც გიყურებენ, რომლებიც აი რაღაცნაირად თვალი აქვთ დადგმული თქვენზე. თქვენზე, თქვენ სიკარგეზე, თორე ხო, თქვენ რომ არიყოთ კარგი, საერთოდ არც ილაპარაკებენ, ხო, რაღაცა შურთ თქვენი. Რაღაცაზე ლაპარაკობენ. Სავარაუდოდ ეს არის ну, рагаци, исини хедавен, расас თქვენ ვერ ხედავთიცით. Исини хедавен ის იმას, რომ თქვენ ხართ რაღაც აღმავლობის გზაზე. Რაღაც წარმატების გზაზე. Ამას შეხედეთ, ნახეთ ოქროს გასაღები. Გასაღები, რომელიც გიპყრიათ ხელს და ხელს და აი ამ გასაღებს მიყავხართ ბედნიერებისკენ. Ნახეთ ბედნიერების ბეჭედიც არის გამოპული. Ზეთ გასაღებზე. Ბედნიერების კარებს შეაღებთ. Ძალიან მალე. Ну, რაღაც აი ესეთი სცენარია. Რა შეეხება პიროვნებას? Აქ გამოჩნდა პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, მამაკაცის სახით, ან შეიძლება ეს იყოს სიტუაცია, რომელიც სიცრუეში ამოდის. Თქვენ რო გონიათ, რომ ასე იქნება, არ იქნება სინამდვილეში ისე. Აქ ჩანს კიდევ რვიანის კვერთხები. Ისევ ამოდის პერსპექტივა. Ძალიან კარგი, რაღაც აი ამ ბარიერის გადალახვა, აი ეს სიცრუეში რომ ამოდის ეს სიტუაცია, ამ სიტუაციას თქვენ ძალიან კარგად წარმატებულად გადალახავთ და პერსპექტივა ჩანს გამონათების, აი როგორც მოღრუბლულ ცაზე ღრუბლები ხომ არ ჩერდება, ხო, ქარი დაუბერავს და გადაწმინდავს ცას. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია, ამ უარყოფით ინფორმაციებს გადაყრის, აი ეს რაღაცა მოვლენები გადაივლის ეს უარყოფით ინფორმაციები და აქვე ამოვიდა ან ღვთის ფარველობა, ან ღვთის მიერ გაფრთხილება, გამაფრთხილებელი არკანი ამოდის. Ვინაიდან რაღაც ისეთ სიტუაციაში შედგავთ ფეხს, სადაც საჭირო იქნება მეტი სიფხიზლე, მეტი გონიერება, მეტი წინდახედულობა. Aba vnahot, ra situația es. E situația u gavshirdeba upro grznobebs. Romantiul urtiertobas. Ai.
romantiul urtiertobas, amovida pironeba. Nahu taba ehla, es gamaptkhilebeli karti razdan dakavshirebit amovida jer sheve kitkhodebti. Gamaptkhilebeli karti, 7-ianis tasebi. 7-ianis tasebi es aris 20-nebis karti, rom tken 20-nebob, tken ფიქრობთ რომ აი ასე იქნება, ასე იქნება, ასე იქნება და გეგმავთ უკვე თქვენს გონებაში რაღაცა ისეთი ერთგვარი ვიზუალიზაცია გაქვთ თქვენ ჩართული. აბა ვნახოთ რასთან დაკავშირებით. რასთან დაკავშირებით? 6-იანის თასები. შეხვედრასთან დაკავშირებით. კონკრეტულ პიროვნებასთან შეხვედრაზე ფიქრობთ. Da, თქვენ აი ეს შეხვედრა რაღაცნაირად იმედს გაძლევთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Ვნახოთ ახლა აქ ჩანს პიროვნება და ამ პიროვნებასთან დაკავშირებით მინდა ერთი შევეკითხო. Ეს პიროვნება როგორ იქნება თქვენს მიმართ განწყობილი? Ეს პიროვნება თქვენს მიმართ ჩანს როგორც ერთგული მეგობარი, როგორც სერიოზული პარტნიორი, სერიოზული განზრახვით კიდად გაჩვენოთ. Ai ese chans. Tkvenze sheqvarebuli mamakatsi amovida. Tasebis mephe. Tasebis mephe da ai amastan pudzestan dakavshirebit. Itzit pudzestan dakavshirebit amovida es pirovneba. Shemdeg vnakhot ekhla, ras izavs es pirovneba, ranavijebs gadadgavs. Rana bicep scadat gaz. Es pirovne bat zalean, izat tukat gantztep și atkentan mimarteba și ragața an vigața ușlis xels, imisat visu nabici gadmut gaz tkuenken. Es pirovne ba araris marto minda githrat. Marto araris, mischore bași aris kali, savara udot ufru meugle. Meugle romelic ușlis xels. Nu ragața iseti ვალდებულება აქვს აღებული ამ პიროვნებას და გარდა ამის ეს პიროვნება არ არის პატარა ასაკის ნახეთ მეფეა უკვე ნუ რაღაცა 35 წელს ზევით შეიძლება 40 ზევითაც ხელმძღვანელი პიროვნება შეიძლება ითქვას ხელმძღვანელი შეიძლება იყოს ნუ რაღაცა დარგში ნუ შემდგარ პიროვნებაზე ვსაუბრობთ ჩვენ შემდგარი პიროვნება ჩამოყალიბებული პიროვნება ნახოთ ახლა რა გამოვა ამ სიტუაციიდან. Ესე იგი, ჩვენ ვკითხულობთ, ტარო კითხულობს თქვენს სცენარს, სცენარს, რომელიც არის უკვე დაგეგმილი სამყაროს მიერ, ასე ვთქვათ, ბედის ხაზი უახლოესი დღეების 5-დან 10 დღის ჩათვლით. ნახოთ, მე მაინტერესებს აი აქ სიცრუეში რომ ამოდის რა არის ეს. სიცრუეში. სიცრუეში რა საინტერესოა. Კონკრეტული პიროვნება მამაკაცი რომელიც ასე ვთქვათ ხელს გიშლით თქვენ თავისუფლებაში და ბედნიერებაში საერთოდ ზოგადად ყველას ჩვენ გვაქვს ახალზე ჩვენი წილი ბედნიერებით ასე ვთქვათ ვიყოთ ბედნიერები და ვიცხოვროთ აი ამ ბედნიერებაში ვიღაცა პიროვნება გიშლით ხელს აი ამ პიროვნების მცდელობა ამოდის სიცრუეში მისი დასუსტება ჩანს ვერაფერს ვერ აკეთებს, ვერაფერს ვერ ხდება თქვენთან. ვერაფერს ვერ ხდება. სხვათაშორის აქვე ამოვიდა მამაკაცი კიდევ გეტყვით საყვარლის სტატუსით, რაღაც აი ესეთი, რომელსაც უნდა თქვენთან ასე გართობა და არა სერიოზული განზრახვით ყოფნა. ხო გესმით? Ხო, ესეც სიცრუეში ამოდის და გადადის წარსულში. Anu risit kmamida tkven zurgs aktsevt ai am sustdeba anu ai es zegavlenebi tkventan mimartebashi rats shegeba ai am gasagebtan dakavshirebit erti mnakhot gasagebi gasagebi rogor chans gasagebi chans kosmiuri tsifri 9 amovida kosmosidan didi dakhmareba da didi tsakhmareba chans tkventan mimartebashi tskhrianis kvertkhebi რაღაცასთან დაკავშირებით თქვენ შიშით გეხართ რომ შედგათ თუ არა ფეხი ნაბიჯი შედგათ თუ არა ნუ რაღაცა თითქოს ვერ ბედავთ არა და გასაღები აქ არის შემოკალკო შეგიძლიათ თავისუფლად გაბედოთ შეგიძლიათ გაბედოთ იმიტომ რომ თქვენკენ არის უპირატესობა სამყაროს თანადგომა სამყაროს შეცემნა რაღაცა საკითხთან დაკავშირებით რასთანაც
იღებთ უკან და ფიქრობთ რომ იქ თქვენი ადგილი არ არის და იქ არაფერი არ გამოგივათ, პირიქით აფირმაციების მეშვეობით საკუთარი თავი დაარწმუნეთ რომ სწორედაც რომ იქ არის თქვენი ადგილი და იქ გამოგივათ საქმე. Გესმით? აი ესე. საპირისპიროდ იფიქრეთ, იქ არის თქვენი ადგილი და იქ გამოგივათ საქმე. Ვნახოთ აბა შევეკითხოთ რამდენად იმუშავებს ეს აფირმაცია და რამდენად არის თქვენი ადგილი იქ. Რამდენად არის თქვენი ადგილი იქ? Ნახეთ იმედი, იმედი გესახებათ, კი ბატონო, იმედი არის ვალიდი გული. Და გამართლება. გამართლება ტუზის მონეტები ამოვიდა. Აი იმ საქმეში, იმ სიტუაციაში, რომელსაც უკან იხევთ, რომ არაფერი არ გამოვა და იქ ჩემი ადგილი არ არის, პირიქით უნდა ეცადოთ, რომ შეხვიდეთ ამ სიტუაციაში და დაიმკვიდროთ ადგილი ამ სიტუაციაში, ვინაიდან არის პერსპექტივა, იმედი, იმედი თქვენი და ეს იმედი ამართლებს. Ტუზის მონეტები, დიდი გაბრწყინება ჩანს, დიდი ენერგია ჩანს და გამართლება. Და გარდა ამისა, აქ ჩანს წარმატებული გზაც, რომელიც აი აქ, აი ამ სივრცეში, აი ამ სიტუაციაში გამოჩნდება კიდევ რაღაცა დამატებითი გზაც. Დამატებითი გზა, რა თქმა უნდა, კარგი გზა არის. კარგ გზაზე ვსაუბრობ, წარმატებული გზა. Ხო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, რაც შეეხება პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Შეგიძლიათ დასკრინოთ, გადაიღოთ ეს. Და თქვენ სიძლიერესთან დაკავშირებით კიდევ ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Იმედი რწმენა და გამარჯვება. მშვენიერია. დამეთანხმებით ალბათ, ხო? მშვენიერი ინფორმაცია ამოვიდა. 5-10 დღის პერიოდში მოხდება ეს ყველაფერი. წაიკითხა თქვენი სცენარი, რომ ორაკულმა და აბა თქვენიცით ახლა გონივრულად მოიქეცით, შიშები და უკან დახევა არ გინდათ, ვინაიდან ორაკულში ამოვიდა, რომ პირიქით უნდა გადადგათ თამამად ნაბიჯები, ნაბიჯი იმ კონკრეტულ სიტუაციაში და იყავით საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ ყველაფერი კარგად იქნება. 5-10 დღის ვადაში. Აი ესეც შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ვისაც პერსონალურად მოგესურვება ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმეჯიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმეჯიჯოთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. გისურვებთ ბედნიერებას, გისურვებთ ჯანმრთელობას. Კარგად ყოფნას და წარმატებული აი ეს დღეები ქონოდეთ, წარმატების მომტანი და ბედნიერების მომტანი. მომავალ შეხვედრამდე.